საღამშოების დღეს 9:00-ზე და 21:00-ზე და 30:00-ზე ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ток-შოუს ობიექტური აზრიმე ელზა ჩუბინიძე ვარ. Და გამარჯობეს და თუ არა ბოლო პერიოდში თქვენი ეკონომიკური მდგომარეობა ეს გახლავთ დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. დარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები, ქაბატონი ნატო ქათამაძე, საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი და ბატონი გიორგი უკლება. კი ბატონო, გამარჯობის ოლქის მაჟორიტარი და ბატონი გიორგი უკლება, ასევე საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ეროვნული მოძრაობიდან. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მოგწანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ტრანსპორტის თემა ყველაზე ხმაურიანი ბოლო პერიოდში ქუთაისში მატებას წინ უძღოდა ორდღიანი, უფრო სწორად სამდღიანი თითქმის მესამე დღესაც გაფიცული იყო ტრანსპორტი, რასაც მოხვა პარალიზება ქალაქში. დღეს ხმაური იყო თვითმართველობის შენობაში საკრებულოს ხდომაზე. ორივე ეწინააღმდეგობოდით, თქვენ არ დაუჭერეთ ხარი ბატონმა გიამ არ მიიღო კენჭისყაში მონაწილეობა. რამდენად იყო შესაძლებელი ქალბატონ ნატო თუნდაც არსებული ტარიფის რაღაც ეტაპზე შენარჩუნება? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თემას, მე საკრებულოს თემაზეც გავაკეთე განცხადება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქუთაისისთვის ტრანსპორტი რაღაც აქილევსის ქუცლად გადაიქცა. მე ძალიან კარგად მახსოვს 2004 წელი, როდესაც შიდა საქალაქო ტრანსპორტზე ფასმა მოიმატა ისე, რომ საკრებულოს საერთოდ არ მიუღია მონაწილეობა და გადამზიდაებმა თავად გადაწყვიტეს და გააძვირეს. მე მაშინ ოპოზიციაში მყოფი ნატო ქათამაძე ვდაობდი სასამართლოში 3 წელიწად ნახევარ და 4 წელი იყო უკვე პროკურატურაში უშიშროებაში მათ შორის და ძალიან ბევრი ინსტანცია გაიარა და საკრებულომ შემდეგ წელიწად ნახევრის შემდეგ მიიღო ნორმატიული აქტი და უკვე მან გააკეთა ის რაც გააკეთა. ანუ ამით რისი თქმა მინდა დიახ, მაშინაც გადამზიდავებმა იგივე გადამზიდავება 1-2 გამონაკლისის გარდა ასეთი ფორმით, ასეთი ულტიმატუმით აიძულეს, მოდი ასე ვიტყვი, ხელისუფლება რომ ტრანსპორტზე ფასი მომატებულიყო, თუ გარიგებაში იყო ეს უკვე მათ უკეთიციან. ისევე მოხდა ეხლაც, როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ 3 დღე თითქმის 2 დღე პარალიზებული იყო ქალაქი, ქალაქის ვიცე მერი ამბობდა, რომ ქალაქის მერი არ იყო ქალაქში და პასუხს ვერ მისცემდა. ეს იყო ყველაზე უპასუხისგებლო ქმედება, რაც კი მე ქალაქში დავინახე. გამომდინარე იქედან, რომ ქალაქის მერი სულ რომ არ იყოს დავშვათ რამდენიმე კვირით, ქალაქი უნდა მოკვდეს? აბა რაში გვჭირდება ჩვენ ვიცე მერები, თუ ისინი გადაწყვეტილებას ვერ იღებენ? და უფრო მეცაც ვიტყვი, მაშინ როდესაც ტრანსპორტელები აქციებს მართავდნენ, კონკურსები რომ იყო და ტარდებოდა, გარეთ იყვნენ თავიანთ პროფკავშირებთან, აპროტესტებდნენ ახალი ბაზების შემოსვლას და ნებისმიერ ხელშეკრულების ნებისმიერ პირობაზე იყვნენ თანახმა, ოღონდ თავად არჩენილი იყვნენ. დიახ, პირობა, ხელშეკრულება მე წამოვიღე, ისეთი პირობებია ჩადებული, რომელი ერთი შესრულდა? არც ერთი არ შესრულდა, მაგრამ მათ თავიანთი, მოდი ვიტყვი ჟარგონით, გაინაღდეს და აი ამის მერე უკვე ახლა ხელისუფლებას დაუწყეს იმაზე ლაპარაკი, რომ მოგვიმატეს სხვათა შორის, როდესაც მოსახლეობას იმას ტრანსპორტალებთან მე გაფიცვაზე ჩამოვედი, მაშინ ქალაქის მერი ქალაქში არ ძანდებოდა და ვიცე მერი პასუხისმგებლობას ვერ იღებდა. ერთ-ერთმა ტრანსპორტის წარმომადგენელმა მძღოლმა ასეთი რამ ითხრა, მას რატომღაც ვეგონე უმრავლესობის დეპუტატი და ძალიან ისეთი იმით მითხრა, მომხედეთ აქეთ, თქვენ არ იყავით არჩევნების წინ, ავტოქარხნის ბოლოში რომ შევკრიბეთ და გვითხარით ეხლა დამეხმარე და მერე ჩვენ დაგეხმარებით ფასის მომატებაზე, დაგავიწყდათო? დიახ, ვიღაცები მართლა აძლევდნენ. თქვენ არ იყავით ავტოქარხნის შეხვედრაზე მაშინ? აი უმრავლესობის წევრი ყავით, თქვენ უმრავლესობით მოხვედით საკრებულოში? აი კონკრეტულად მე ახლა ვსაუბრობ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს, როდესაც მეც ერთ-ერთი კანდიდატი ვიყავი და დიახ ხელისუფლებამ იმისათვის რომ მიეღო მანდატები და მოეგო მაჟორიტარული ოლქები ტრანსპორტსაც და სხვასაც ზუსტად ასეთი დაპირებები მისცა და იმ ხალხმა შეახსენა, ანუ ვალში არა, ავტოქარხანაში კობანარჩემაშვილს კი არ ჩაუყვანია, ხელისუფლებამ ჩაიყვანა უნდა ემუშავნა როგორც მარგველაშვილზე ისე ნარჩემაშვილზე შუზე ისემ ხეიძეზე, ზოგადად ქალაქი უნდა მოეგოთ, სწორედ ეს დაპირება იყო, რომ იქ არისო ავტოქარხნის ბოლო, იმიტომ დაასახელეს რომ იგი დაპირებები იყო კაპიტანად. ეს უნდა ვთქვა 2012 წელსაც და შემდეგ უკვე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების დროსაც ესეც უნდა დაკავშირებით. არა, ფასის დაკრებასთან დაკავშირებით იყო საუბარი და იგივე დაპირებები, ფასის გასი დაპირებები ისეა. თქვენ ახლა თუ კომუნალურებზე საუბრობთ, ეგ სულ სხვა არის, მაგრამ ტრანსპორტზე ფასის დაკლებასთან დაკავშირებით კომუნალურებზე არ ყოფილა. ჩვენ დღეს საუბრობ ტრანსპორტზე. თუმცა იყო საუბარი რომ არ გაძლიერდება ფასის მომატებაზე არ ყოფილა.
ყოფილა ლაპარაკი, დიახ, ტრანსპორტზე ფასი, რა თქმა უნდა, შეიძლება, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ბენზინის ფასმა მოიმატა და ამიტომ უნდა მოხდეს გაძვირება, მე ვიტყვი, როდესაც ეს ფასი მიიღეს, ზუსტად ამ ნიშნულზე უფრო მეტიც იყო ბენზინის ფასი. და სხვათა შორის, ისიც გასაკვირია კიდევ, მაშინ რამდენი იყო ერთი ბარელის ღირებულება, დღეს რამდენი 150 იყო და მგონი თუ არ ვცდები 45 თუ 50. თუმცა დღეს ქალაქის მერმა ახსენეს ხო შეკრულება საკრებულოზე, თქვა რომ ხელის გადაგრეხვის პრინციპით ვერ იმუშავებდნენ ძღოლებთან. ანუ იცით რა არის, ქალაქის მერს როგორც აწყობს ისე ამბობს, დიახ, ქალაქის აი ან ხალხის ხელშეკრულების თანახმად გადამზიდავებს, ანუ ბაზის ხელმძღვანელებს ორი დღით ადრე უნდა ეცნობებია ქალაქის ხელისუფლებისთვის შესაძლო გაფიცვასთან დაკავშირებით და პლუს ამას მათ უნდა უზრუნველყოთ ალტერნატიული ტრანსპორტით მომსახურება, რათა არ მომხდარიყო პარალიზება ქალაქის. მაგრამ რა მოხდა? არაცნობეს. ქალაქის ვიცემერი იძახის არ ვიცოდით. ქალაქის მერმაც განაცხადა, რომ არ ვიცოდით. ქალაქის მერი საკრებულოს თომაზი ამბობს, ჩვენ შევთანხმდით და არ დამაცადეს გერმანიიდან ჩამოსვლა. არა, თუმცა ეთერში წინაგადაცემაში განაცხადა, რომ გაფიცვის შესახებ წინასწარი ინფორმაცია არის. გაფიცვის შესახებ არ იცოდნენ, მაგრამ მომატებასთან დაკავშირებით კონსულტაციები იყო და მან განაცხადა, რომ არ დამაცადეს გერმანიიდან ჩამოსვლა. ანუ ეს რისი პასუხია? მე პირადად ჯერ ვერ გავიგე, როდესაც შემოვალთ განკარგულების პროექტი და მოხსენებითი ბარათი და არის წერი რომ შეთანხმების საფუძველზე, შეთანხმების საფუძველზე კი არა, კალკულაცია უნდა მომხდარიყო, რატომ, რისთვის, რის საფუძველზე ხდება მომატება და არა ის ეს იკითხეთ საკრებულოს ხდომაზეც, ნახეთ კალკულაციას. არ მინახავს, არა, შორის კითხვა, როდესაც დავსვი მე, კი მაგრამ მეთქი, აი საკრებულოდან ვინ ესწრებოდა, ქალაქის მერმა ვერაფერი ვერ მითხრა, ბატონმა გურამა უცებ წააშველა, მე ვიყავიო და ანუ იგის დაეთანხმა, კი ბატონო, გურამა მეორე ბლოკში, კი ბატონო, ვიყავი იყო თუ არა, მაგის კიდე საკითხი, მაგრამ თავი ეს არ არის. თავი ის არის, რომ ის ხელშეკრულება, რომელიც ასე ზარზე იმით გაფორმდა იმ ხალხთან, ამ ხელშეკრულებაში წერია, რომ სანიტარული ნორმები უნდა იყოს დაცული. ამ ხელშეკრულებაში წერია, რომ უნდა მოხდეს მძღოლების სამედიცინო შემოწმება, უნდა მოხდეს შემოწმების პუნქტი უნდა იყოს. ამავდროულად ჩვენ გვიწერია აქ, რომ სალონში მგზავრებისთვის თასაჩინო ადგილზე უნდა გადაწყვეტილი თავარი გრაფიკი, რომელიც ნამდვილად არ არის, სადაც იქნება მძღოლი სახელი, გვარი იქნებ ნატო ქათამაძია მძღოლი და გიაუკლებაზი სიმსაჭისთან, დიახ უნდა იცოდეს ვის უზის მგზავრი, შემდეგ უნდა იყოს ცხელი ხაზის ტელეფონი, მე თუ არ მომეწონება მძღოლმა დედა კი არ უნდა მაგინოს, თუ არ გინდა ჩადიცირს მძღოლ, უნდა იყოს შეშინებული, მოდი პირდაპირ ვიტყვი, თუ მე არასწორად მოემსახურები მგზავრს, ის მგზავრი მე სამსახურს დამაკარგინებ და ერთი დააჯარიმეს ურჩი მძღოლები, ქაპიტანატო, ესეც ურჩი მძღოლები დააჯარიმეს 100 ლარით, მაგრამ 100 ლარით ნამდვილად არისო ეკვივალენტი იმ ზარალისა, რაც ქალაქმა ორი დღის მანძილზე მიიღო. მე უფრო მეც გეტყვი, როდესაც ზოგადად წელიწად ნახევრის წინ დაახლოებით, წელიწად და რამდენიმე თვის წინ ბაღები გაიფიცა და ერთი დღე ბავშვები ბაღებში არ მივიდნენ, იმ ბაღის ხელმძღვანელების შოთა მურღულია გაათავისუფლა სამსახურიდან, თურმე მათ ვერ უზრუნველყეს თავიდან აცილება გაფიცვების და დიახ ის ადამიანები პასუხისგებაში ვიცა სამსახურებიდან გაუშვა და ამ ადამიანებს ეუბნება, რომ კი ბატონო, თქვენ გინდათ მომატება, მოგიმებოდეთ ბაღების გაფიცვას, რადგან ახსენეთ ეს თემა, სწორი ფორმა იყო აი რაც მაშინ ბაღებში მოხდა, გაფიცვის ფორმა იყო მისაღები, გაფიცვის უფლება ყველას აქვს, მაგრამ ის რომ შესაძლებელია გამოიყენებინათ სადამსჯელო ღონისძიებების სხვა ფორმა, გაფრთხილება, მითითება და არა სამსახურიდან გათავისუფლება, თან ისეთი ადამიანების ერთი მარტოხელა დედა იყო, ერთი ცირეწლოვანი დედა იყო, ერთი ფერძიმე იყო 8 თვის, ანუ სწორედ ამაზე ვლაპარაკობ, ქალაქის მერს თუ უნდოდა ვინმეს პასუხი ეგო, 100 ლარით დაეჯარიმებინა მაკააბულაძე 100 ლარით რა, წინააღმდეგ იქნებოდა ამის გადახდი, არ გადახდი. კარგი, ბატონო, ესეც მოვსმინოთ და მოგვენებით. და მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ როდესაც დღე ჩემი კოლეგები ახლა ბატონები შემოგზანდებიან, მე წინა ხელისუფლების ოპოზიცია ვიყავი და ყველამ კარგად იცის, არც ერთი არ გამიგი არავის ხმა საკრებულოს წევრებისგან, ასე კაფიო ყოფილიყო, არ მომწონდა მე მათი პოლიტიკა და დღესაც ვამბობ, რომ არა, ნამდვილად არასწორად იქცეოდნენ იმ ხალხმა, უთხ მოსახლეობამ უთხრათ უარი და დღეს მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში. როდესაც საკრებულოს ხდომაზე გავილაშქრებ ერთი აი ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ რაღაცას ვიტყვი, ბედნიერ
ადამიანები არიან და ხმას არ იღებენ, მაგრამ როგორც კი მაწინარე ამას ყველას უმრავლესობის დეპუტატები, მაგრამ როგორც კი იგივე შეცდომაზე თავად მიუთითებ რამდენიმე ხმაში. ანუ იგივე შეცდომაზე შევს ქართული ეცნების უმრავლესობა ხუთა ეს საკრებულო შამას. რა თქმა უნდა, იგივე შეცდომა წინა ხელისუფლების დიდი შეცდომა რა იყო იცი? არ უსმენდა ოპოზიციას და არ ითვალისწინებდა მათ მოსაზრებას. იგივე შეცდომას უშვებს ქართული ოცნება, როდესაც მტრობად მიაჩნია კრიტიკა და სწორედ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე მათ გონიათ რომ მუდმივია ისავარძლები, ასე ეგონა ერთია ნაციონალურ მოძრაობას და ოპოზიციაში მისისაგან ხელმაძლი ბატონი უკლება და ასე იქნებიან ის ბატონების ხვალზე ისინი უბრალოდ იმავე მდგომარეობაში ჩავარდებიან თუ პოლიტიკას არ შეგვიძლია. ან ადგილობრივ თვითმმართველობაზე, ელო თვითმმართველობის არჩევნებზე ელოდებით რაიმე ესეთ მკვეთრ ცვლილებებს. ძალიან მოგეთ იმპასუხებს და გადავიდებათ. რა თქმა უნდა, ველოდები თუ ადამიანებს იმდეჯერ გაუცრუდათ იმედი, მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ამ ადამიანებს მივაწოდო ინფორმაცია აი იმ კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით. მე დღეს შემთხვევით არ მithkwams, დიახ, სწორედ მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომელმა დეპუტატმა აწია ხელი ფასის მომატებასთან დაკავშირებით და არა მარტო ფასის მომატება, იმედენი ლაფსუსია საკრებულოს უმრავლესობამ დაუჭირა მხარი უმრავლესობით ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატებმა ფასის მომატებას დაუჭირა მხარი თქვენ და ბატონ სამსონ გუგავას გარდა და ბატონ მაგიამ არ მიიღო მონაწილეობა როგორც უკვე აღვნიშნეთ. ბატონო, თქვენ არ უსმენთ ოპოზიციას როგორც კაპიტანატო ამბავს, მაშინ როცა ხელისუფლებაში ყავით დავასრულებ კითხვა ძალიან გთხოვთ. ეხლა ქალაქის მერი და თვითმმართველობა ზოგადად ამბობს რომ აი თუნდაც ტრანსპორტის თემაც შოთა მორგული ამ ჩვენს წინა გადაცემა შეთაში განაცხადა რომ პოლიტიკურადაც დასჭირდა რიგ პარტიებს აი ამ თემის ასე რომ ვთქვათ აგორება. ახლა თუ აძლევთ თქვენ შენიშნებს და იგივე აი აქ თქვენ არ მიიღეთ კენჭისყრაში მონაწილეობა, რა იყო თქვენთვის თავი? ბოლოდან დავიწყებ, იმიტომ რომ მონაწილეობა არ მოგესალმებით, პირველ რიგში მიესალმე მაყურებელს, არ მივიღეთ მონაწილეობა ერთი მიზეზის გამო, რომ ეს იყო მთლიანად მურგულიას პრობლემა, რაც ხდება დღეს ქვეყანაში, ეს არის ჯერ ცენტრალური ქალაქში ქვეყანაში ქვეყნით დავიწყოთ, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების პრობლემა ჯერ ერთი, იმიტომ რომ აიწია აქციზმა საწვავზე, ასევე ძრავიზეთზე თუ სხვადასხვა ნაწილებზე, ეს ერთი პრობლემა და ამას დავამატოთ უკვე, ხო კარგად ისმის, ამას დავამატოთ უკვე თვითონ თვითმართველობისა და მურგულიას პრობლემა. საქმე იმაშია, რომ ამავე დროს აშკარად ცუდი მართვა მერიის, მთელი თვითმართველობის და ეს არის მთლიანად მერის პრობლემა და რატო გამოდის მენეჯმენტის მართვის კონფლიქტი? მენეჯმენტს გულისხმობს სწორედ და დაახვედრა. აი, ეგეთქოდა რომ სერტიფიკატი აქვს ამ კონკრეტულ. ახო, ეს არის კიდე ცალკე თემა და აღარ უნდა მეტი სერტიფიკატი, იმიტომ რომ ძვირი უჯდება ქალაქს, ბევრი პრემია და ასე ვთქვათ, ბევრი დანამატი წაიღო ამ ISO სერტიფიკატმა. ეს ერთი. აღარ შევეხები მეტი ამ თემას. დაახვედრა ძალიან ცუდი ინფრასტრუქტურა და ქუთაისში არის ძალიან ცუდი სავალი გზები. ეს არის მართლა უდიდესი პრობლემა და ჩვენ მივიღეთ პრობლემების მთელი კასკადი ამ ქალაქში სამწუხაროდ. აკეთებს დაახვედრა ვინ ბატონოგია? მურგულია, ანუ პრობლემა. თუმცა მურგულეს გზები დახვდა ასე, ესეც არა, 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 არა. მეტად დაზიანდა ამას ამბავს. გზები ახლა ცენტრალურ გზებზე ვინც დავდივართ ქალაქში ყველა დავემოწვევით, რომ ქუთაისის ცენტრალური გზები ვერანაირ კრიტიკას ვერ უძღვის. და ყველაზე ცუდი გზები არის ქუთაისში მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს ერთ ეს არის ცუდი მენეჯმენტის ბრალი, აშკარად ცუდი მენეჯმენტის ბრალი. და მთავარი პრობლემა მურგულიას აქვს ასევე მენეჯმენტის პრობლემა მთლიანად მერიაში, რისი გამოძახილიც იყო დღევანდელი სხდომა, 9 სამსახურიდან 5 უკვე შეუცვალა ადგილი და ფაქტიურად რეორგანიზაცია კი თქვენი, ანუ თავდაყირა დააყენა ის მთელი თავის მერიის სტრუქტურა. კაცმა ვერ გაიგო დღემდე 4 წელია ქალაქის მერია და როგორ მართოს თავის სტრუქტურა და მის ქვეშ. თუმცა მურგულიას რეპლიკა იყო რომ იმდენად ცუდად დაახვედრეთ რომ ვერ მოხერხთ ამის დავაგება დღემდე. დაუშვათ, დაუშვათ აპრიორი რომ თავდა ცუდად. დაუშვათ ესეც, ეგ ვერსიაც დაუშვათ, მაგრამ არა, მე ეს ვერ უნდა გაიგო 4 წლის თავზე შენი მართველობის დროს ქალაქის მერმა. ეს იმდენად სასაცილო არგუმენტი იყო რომ ეს ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და თან ამ დროს მე მეკითხება რომ მოიც ეს ასე დამეტოები რამდენად ცუდი იყო. თუ ცუდი იყო 4 წლის თავზე ამის აღმოჩენა მეტყველებს. აი თქვენ ამას არ ეთახმებით აქ ბატონო გეგივე რეორგანიზაციის კუთხით, რადგან რეორგანიზაციის და ტურიზმის სამსახურის გამოყოფას. არა, ტურიზმის სამსახური ერთ-ერთი თემა იყო მთელ ამ რგოლში. კი ბატონო. ტურიზმის გარდა იქ იყო ტრანსპორტი და სხვა მიმართულებები, რომელიც ეკონომიკურ სამსახურში სამსახურს გადაეცა და
ანუ ფაქტიურად თლიანობაში იცვლება კიდევ მერი სტრუქტურა. ეს შეცდომა თუ სწორია ამის ასე გაკეთება? შეცდომა და არასწორი არის თლიანად მურგულიას მართვა. ეს არის ფაქტი, რომლის დღევანდელი იგივე ტრანსპორტის გაძვირება ეს იყო გარდაუვალი, მინდა თქვა, ამას არაფერი არ ეშველებოდა. თუნდაც მოსაკრებელი, ჩემი მეგობრები ამბობენ, რომ მოსაკრებლის შემცირებაზე წასულიყვნენ, მაგრამ ესეც იქნებოდა მხოლოდ დროებითი და ამას ვერ ეშველებოდა. თუმცა ერთგვარად შეღავათი მოსახლეობისთვის იქნებოდა, მაგრამ თუნდაც დროებით შენარჩუნებოდა ტარიფის. აქ არის ერთი მომენტი ის, რომ ამ ტარიფის შენარჩუნება ვერანაირად ვერ მოხდებოდა გრძელვადიან პერსპექტივაში და ესეც შეეჭვა კიდევ ამ ტარიფის შენარჩუნებას, ახლა ზედაზღვარი რო აწიეს, ესეც დროს რამდენად გაუძლებს. ესეც საკამათო თემა. ანუ ეროდებით რომ შესაძლოა კიდე გაძვირდეს. დღეს იყოს ალბათ რომ ატომ 10 თეთრით, 5 თეთრით რატომ არ მოხდა პირველი ეტაპი? კალკულაციას ახსენეთ და დღეს ვეკითხები ქალაქის მერს, რატო ასე დამრგვალებული, რატო თქვა არა 12, ან 9, ხო? მან გერმანიის მაგალითი მოიყვანა და ამბობს, რომ დიდი ამბავია, რაცო ბერლინშიც ხდება, გაფიცვებიო და თუ ბერლინის მაგალითი მოყავს, ხო, მაშინ კალკულაცია რატო არ არის ბერლინური და ასე ვთქვათ, სიზუსტით დადგენილი, რამდენი თუნდა მომატებული იყო ზედა ზღვარი. და მითხრა, რომ აიო, ახლა 1 თეთრი და 2 თეთრი რა სალაპარაკოა, მაგრამ სალაპარაკოა ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის მოსახლეობის ჯიბესთან დაკავშირებული. ყველაფერი სალაპარაკოა და მთავარი პრობლემა არის ისო, ცხოვრება უარესდება, ფასები ზრდა თავისი სულელური პოლიტიკით გახდა გარდაუვალი, რომელსაც უკვე უკავში, ანუ უკუგება აღარ ექნება არანაირი, უკან ვერ დაბრუნდება ფასების შემცირება. მათ შორის დაანონსებული ფასების კლება მედიკამენტებზე ჯერჯერობით ისევ ვერც იქნება გამორიცხულია, იმიტომ რომ გადასახადები იმდენად გაზრდილია და იმდენად ანუ უგნური საგადასახადო პოლიტიკა ხელისუფლებას მთლიანობაში, რომ ეს ვერ მოხერხდება და როგორც წეღავ თქვი, ამას ემატება კიდევ ადგილობრივი თვითმართველობის არეეფექტური მუშაობა. კერძო, მთავარი პრობლემა ეს არის ჩვენი ინფრასტრუქტურული და ცუდი გზები, რომლებიც კიდევ ძღოლებს დამატებით. აქ რა შეიძლება და ყოფილიყო თუნდაც დროებით მაინც ეფექტური სვლა, თქვენ ამბობთ რომ იყო გარდაუვალი და არის გარდაუვალი მატება ტარიფის. ეს არის მხოლოდ დოტაცია, ანუ ადამიანები, რომელთაც აქვთ სოციალური პრობლემები, ისინი უნდა იყვნენ გარკვეულწილად დოტაციაზე და თუმცა სუბსიდირება მოხდა მათი. ეს სუბსიდირება თუნდაც დამურგულია 12500 სოციალურად დაუცველი. ერთადერთი შეღავათი რაც შემიძლია მათ გაუკეთო, დამიჯდება 300000 ლარი ესე დათვალა, რომ არ იგზავრო ძველი ტარიფით. თუმცა ამას გადამზიდა უზრუნველყოფა ყოფილ წელს და გაიცათ მოხდება მერე და სწორედ ძველი ტარიფი და ამბობს, რომ ამისათვის კიდევ ბილეთები უნდა დაამზადონ რაღაცა და ეს კიდე ცალკე საორგანიზაციო საკითხია. ეს რა დაუჯდებათ, ეს კიდე ცალკე თემა არც ეს არ არის დაანგარიშებული და პლუს ამას ორგანიზაციულად ამის ორგანიზებას როგორ მოაბავენ? ანუ ვერ მოაბავენ თავს ამას ამბობ. იმიტომ რომ ეხა 4 წელია თვითონ მურგულია მართავს ქალაქს, ქართული ოცნება თუ აღწდები 2012 წელს ვერ მართავს ქალაქს და მართავს ქვეყანას და მაგათი მართული და გამართული მე ვერაფერი ვერ ნახე. ეს არის მთლიანად ქალაქის პრობლემა, როგორც ქვეყნის, იმიტომ რომ ქუთაისის პრობლემა არის ის, რომ ინვესტიციების მოძიება ჭირს, მაგდონალდსი კეთდება ერთი და ჩვენ თქვით რომ ჯანდაბას იყოს მაგდონალდსი, როგორც პროექტი მაჩვენეთ, რასაკეთებთ, გეთანხმებით ამაზე შეიძლება, ხო? მაგრამ ამის პროექტიც არა. რაც შეეხება თვითონ ტრანსპორტს, შეიძლებოდა მხარი დამეჭირა, გულახდილად ვამბობ, ოღონდ მანახეთ ზუსტად გათვლები კალკულაციის, რატო 10 თეთრი და ყოფილიყო თქვა სუბსიდირება რომელიმე სოციალურ დაუცველ თემას. აი როგორც ეს ხდება, საერთოდ მერი აბასოს ხდება. დავასრულებ ნატო, ბოდიშ რა, იმიტომ რომ მურგულია შევთავაზეთ რამოდენიმე ალტერნატივა. ერთი ისო მეტი სუბსიდირება ყოფილიყო და რაღაცა გაეკეთებინა მოსახლეობის. თუმცა აღნიშნავს რომ ვერ აკლებს ვერც ერთ პროგრამას. ხო და მართლა რომ ამისთვის მზად არ არის, კი გეთანხმებით ზუსტად ეკპასუხი გაგცა რომ ის ფულს ვერაფერს ვერ მოაკლებს. და ეს არაფერი მეტი არ შეიძლება. ასე შეიძლება და თქვა დააკლება თანხის რომ აქეთ მოხდარიყო სუბსიდირება ან დოტაცია. ხარჯები იმდენია, რა ვთქვა, არასაჭირო ხარჯები მერიაში, რომლის მოკლება შეიძლება. თუნდაც მოსაკრებელი, თუნდაც ადმინისტრაციული ხარჯები, თავის პრემიები, თავის დანამატები, კარგად მოიძიეთ, ახლა აღარ დავაკონკრეტებთ. ჩემზე კარგად იცით ყველაფერი, ვის რამდენი აქვს აღებული, ამის
რაღაც დონეზე გაკეთება კიდევ შეიძლება. თუმცა წინათაში საყოველთაო ხაზგასმით აღნიშნული რომ არ არის. ხო, არ არის. ესეც მისი პრობლემა რომ თავისივე ბიუჯეტში, თავისივე შედგენილ ბიუჯეტში მეტი რეზერვი ვერ მოძებნა. იმიტომ რომ მერს რომელსაც არ შეგიძლია მეტი რეზერვი აღმოაჩინო შენს მიერ დაგეგმილ ბიუჯეტში, ბიუჯეტშივე თავიდანვე გაქვს პრობლემა. არასწორი დაგეგმა ასევე ბიუჯეტის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, პრობლემების მთელი კასკადი. აი, მართლა რომ კიდევ ერთხელ თქვენ უწოდეთ დღეს ქალაქის მერს, ბატონო გია, საკმაოდ ხმამრავალი განცხადებებით გამოირჩევით ხოლმე საკრებულოს ხდომაზე. რა მოიტყვა ამ ბოლო შემთხვევაში მურღულია? ხომ არ ვცდები ხო ასე იყო? ბატონო, კარგად ახსენა შარშანდელი, ასე ვთქვათ, ბაქი-ბუქი, იმაზე რომ ტრანსპორტი ხეგ ექნება 3-4, რა იცოდა ნაციონალური მოძრაობა ტრანსპორტი და რა იცოდა ქალაქის ერთოდ? მე ვიცი ყველაფერი და ტრანსპორტს გავაკეთებ ისეც რომ გავაოცებ ყველასო მთელ ევროპას აოცებდა ბიზნესზე არ იყოს ქუთაისური ტრანსპორტი და რამე ვიღე. ბიზნეს დემოკრატიც ცდილობს გავაოცებ. ხო, დემოკრატიც ცდილობდა ბიზნესა და შოთაც ცდილობდა ქუთაისის ტრანსპორტით ევროპის გავაოცებას და დღეს რამე ვიღე. გაძვირებული ფასი, ხარისხი დაცემული და უკუსვლა ყველანაირად ამიმართულებით. ასე რომ ფულები არ შეიძლება ქუთაისში დღეს უთხარი რომ ერთადერთი წარმატებით რაც ვითარდება ეს არის სასაფლაოს ბიზნესი. დღესაც შემოვიდა რომ საფიჩქის სასაფლაო და ოღასკურის სასაფლაო უნდა გაფართოვდეს, მეორე ძელქვიანის და მეორე პირი უნდა შემოვიდეს სასაფლაოების მართვაში და ქალაქის. თუმცა არა, უნდა აღნიშნო, ახლა სამწუხაროდ მიანიყო ეს აღნიშნები, მაგრამ სასაფლაოები. ეს ხერხება დასაფთავება. ჯერჯერობით კიდევ ვერ ამოქმედა პროექტი, რომელიც დაიწყეს. კი ბატონო, ქალაქის სასაფლაოების. არა, სასაფლაოების სასაფლაოები. მოვიწვიოთ და ჩვენ სამყაროს მოვიდეთ. არა, ვერც იმუშებს, იმიტომ რომ ერთი უצება მაჩვენეთ ქუთაისში, რომელიც გამართულად მუშაობს. ფაქტიურად ეგეთი უცხო არასებს არ მიგვი. ტრანსპორტთან დაკავშირებით ეხა რომ თემის გადაფარვა არ მოხდეს, როდესაც შეთამრული ამბობს რომ 12500 ადამიანს რაღაც სუბსიდირებას უკეთებს და მათ ეს არ შეეხება, 159000 ადამიანი ცხოვრობს ქუთაისში. რამდენი პროცენტია ეს 12500 და პლუს ამას ჩემთან დღე არ გავ ადამიანი არ მოვიდეს იმის წუწუნით რომ სოციალური შემწეობა მოუხსნეს, ისინი აღარ არიან იმის დაუცველთა ბაზაში და თუ არ არიან ბაზაში ამ ადამიან ეს ადამიანები ვერ ისარგებლებენ მსგავსი მომსახურებით. იცი რა, ეს არის ტრაფარეტური სიტყვები. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არც წინა ხელისუფლების მტერი ყოფილი ვარ, ვიყავი ძალიან კრიტიკული ოპოზიცია და არც ამ ხელისუფლების წევრი. ახლა პრობლემა შეიძლება ქავდა და მტერი ხართ? Ну, ახლა პრობათ აღიქوامენ, დიახ, მე ძალიან კარგად მახსოვს საკრებულოს ხდომაზე ოპოზიციონერ დეპუტატებზე მეტი კრიტიკული ვიყავი, ჩემი გუნდის მაშინ, როდესაც მე უმრავლესობა მერქვა და სხვათა შორის ფრაქცია ნაციონალების თავმჯდომარე დათო გოგისვანიძე ასეთი რამეც მითხრა ერთ-ერთ საკრებულოს ხდომაზე, თქვენ ჩვენ სალაპარაკოსო ლაპარაკობთ. ეგო ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, რატომ მოიბატონ? არა, დათო გოგისვანიძე სხვა პარტიაშია. ახლა სხვა პარტიაშია. ამის რისი თქმა მინდა, იცით რა არის? ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ ფეხის ბაკუნით კი არ უნდა გველაპარაკოს ტრანსპორტელები. ანუ ჩვენ უნდა შევძლოთ ქალაქის მართვა. ასე იყო წინა წელს. თქვენ ამბობთ, რომ ტრანსპორტელები, როგორც თქვენ ამბობთ ტერმინს, ანუ გადამზიდავი ფირმების წარმომადგენლები იყვნენ, მათი ინტერესები გაითვალისწინეს, მაგრამ თქვენ მეთქვა, რომ ეს სიტყვები ხმარდა. რომ მათი ინტერესი არ ყოფილიყო, დიახ, აი დღეს არის საკრებულოს ხდომაზე იმყოფება რამდენიმე და სამწუხაროდ კომენტარი არ გააკეთეს და დაუღლიშეს. როდესაც პარალიზებული გახადეს ქალაქი, მათ ეზრუნათ ის ადმინისტრაციული სახდელი 100 ლარი არაფერი არ იყო მათთვის და შეიძლება და რატო არ გააკეთეს მერია მაშინ და ქალაქი? არ გააკეთეს, იმიტომ რომ თავიდან გააკეთეთ, ჩაატარეს კონკურსები არასწორად. არა, ხელშეკრულებაზე მეკეთეთ. ეს ხელშეკრულება იყო თავიდანვე შეურსულებად. ამ ხელშეკრულებაში ისეთი პირობებია, რომ ეს ხელშეკრულება ქუთაისის პირობებში ვერანაირად ვერ შესრულდებოდა. მითუმეტეს იმფაში. ამიტომ ეს დიდათ ეჭვებს ქნის საერთოდ პოლიტიკა თვითონ მერიის და დიდი ეჭვებს. თუმცა მე ამბობს რომ ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის სუბთეთ ეკონომიკური თემა. ამ პოზიციაზე აღნიშნა რამდენიმე ბევრამეს ამბობს. ძალიან დიდი, იმიტომ რომ ხელშეკრულება პროტექციონიზმის სუნი უდის აშკარად, იმიტომ რომ ხელშეკრულება თავიდანვე დადებულია ფაქტიურად შეურსულებად. ანუ ამბობთ რომ ინტერესებია აშკარად ინტერესებია, ასე იოლად დათანხმება ყველაფერზე, ასე კალკულაციის გარეშე ზედაზღვარის დაცემა. ვის ინტერესებს ხედავთ?
Tavari problema isari rom ar sheidzleba khalkis motkhueba, ar sheidzleba gabrueba, rats ari murgulias problema, tsinas ari bakibuki ro აქეთ გორაცი საკრავო ნათქვა მეერთ პუნქტში ხო დამასულებინე ნატო ბოდიშტო შეიძლება დაგიმატებთ დროს კი ასნო მაწვეტინე ძალიან თქოდა მურგულიას პრობლემა ეს არის რომ ყველა ყველაფერს პირდება რომ ის არის ყველაზე საუკეთესო მანიცის ყველაფერ და საბოლოო ჯამში ღებულობთ იმას რომ მართვაშიც პრობლემა აქვს მურგულიას კლიენტ მენეჯმენტში საერთოდ და ქალაქი მისი მეერობის პერიოდში ვერანაირად ვერ გამვითარდა მივიღეთ უკუსლა დღეს წამოწდა კარგად უგახსოვთ ორი წლის წინ კიოდი ამაზე ვიცოდი რომ აპირებდნენ კანალიზაციის პროგრამის დაწყებას ქუთაისში. ვამბობდი რომ ჯერ მოაკეთებ კაპიტალურად წყალს გზას, იმიტომ რომ თავიდან უგადათხრით ამ გაკეთებას. დღეს სიხარულით ამბობსო, უნდა დაიწყო კანალიზაციის პრობლემა ქუთაისში და კაპიტალურად გაკეთებულ გზებს გზას. თემებს, თემებს. არა, არა, უბრალოდ თემები არა, თემებს თემებზე საუბარი, კი. ეს თემა კი არა, ეს არის თვითმართველობა და ეს არის თლიანი მენეჯმენტი ჩვენი ქალაქის მართვის. კაპიტალურ გზასო გადამიტყვი ისევ თავიდან თქვენს მიწებს რომ კანწავი და მურგულის მართვაში დროს ქალაქში ქალაქის განვითარებადი ხოს და გუბერნია მერე არა მე საზოგადოება მე ერთ რამეს ვიტყვი რომ აქ არავითარ შემთხვევაში მე მაგას მაგ კონტექსში არ განვიხილავ იმიტომ რომ როგორ უნდა შეუშალოს გუბერნიამ ხელი ქალაქის ხელისუფლებას იმიტომ რომ გადავხედოთ ვინ არის ბაზის ხელმძღვანელები გადავხედეთ ერთი ბაზისერესებში ხედავთ მასში კითხვაზე დავსვით თუ არ ხედავთ ამის უკან ძალიან ახლობელია შოთა მურგულიასი დათო დვალის დიახ როგორ შეიძლება ტრანსპორტის ვინ არის შეგია თქვა დვალიშვილი თუ არ ცდები კი ბატონო ანუ მე რისი თქმა მინდა იცით აქ არ არის ლაპარაკი ახლა მაგ მე მგონი მურგულიას უფრო აწყობს რომ თითქოს ვიღაცა მტერია და მტერ არავის საკუთარ თავს თვითონ მტრობს მე ამას ვიტყვი როდესაც ნატო ქათამაძე ან ვიღაცა არა მურგულიამეს უარყო უნდა თქვენ ეგეც აკეთებს კონკრეტ საკითხებს და როდ წინა გამოიცხა დაპირისპირება სამხარეოს და მერია შორის და ამიტომ რაღაცა რაღაცა აბსურდულს გელაპარაკება ჯობს მოისმინოს ჯობს გაითვალისწინოს გამოიყენო ვიდრე ის რომ შემდეგ ამ მდგომარეობაში აღმოჩნდეს თუ ბოლო სიტყვა მე მინდა ფლამინგოსთან დაკავშირებით კი ბატონო არა ტრანსპორტთან დაკავშირებით ბოლო კითხვა და ფლამინგოსაც ძალიან მოკლედ შევეხებით ყველაზე მთავარი გრაფიკი რაც ძალიან აწუხებს ქუთაისის მოსახლეობას და პირადად მეც იმიტომ რომ ძალიან ყველა მიცის რომ არ არის მოწესრიგებული განსაკუთრებით საღამო საათებში ასევე არ არის მოწესრიგებული ჰიგიენური ძალიან ბევრი თემა რომელიც პრინციპში ქალაქის მერმაც ჩვენს წინა გადაცემაში პირდაპირ ეთერში საუბრა და ასე ვთქვათ პირობა დადო რომ გამოსწორდება, განსაკუთრებით კონტროლი დაწესდება თუნდაც გრაფიკის კუთხით და ასევე სანიტარული ნორმები იქნება დაცული. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, რა სელოდებით, ნუ სამწუხაროდ ამ აქამდე არ ვერ მოხერხდა. მე გეტყვით რომ აი ამ ზამთარში რამდენჯერმე დავიგვიანე 9-10 საათამდე არ გავედი საკრებულოს დომიდან და დაველოდი აბა იქნებოდა თუ არა მოდი ტრანსპორტი. ამის შემდეგ განყოფილების უფროსი რამდენჯერმე მოვიყვანე და ისი ჩემომთავაზა წაგიყვანთ და მე ვთქვა რომ ჩემ წაყვანაზე არ იყო საუბარი რატომ არ სრულდება. ამის შემდეგ რატომ ხა ჩათვალეს რომ შეიძლებოდა ნატო ქათამაძეს კიდევ გადაეკონტროლებინა ერთხელ აღარ გავჩერდი მწვანე მაღაზიასთან წამოვედი აგერ თქვენს გაჩერებაზე ტელეკომპანია რიონის წინ და როდესაც ვურეკავ რომ არ მოვი
მოვიდა ტრანსპორტი 10 საათი, ანუ პასუხად მაგ ასეთი როგორ არა მწვანე მაღაზიასთან ტრანსპორტი დგას. ანუ სადაც უნდა დადგეს ნატო ქათამაზე იქ მოდი? ამ შემთხვევაში დაცვის მექანიზმი ასე რომ თქვა, რა შეიძლება იყოს გადამზიდავები, რამდენად შეიძლება, რამდენად არიან ვალდებული თქვენ ორივე უკეთით ცოტა და ხელშეკრულებაში აქვს ჩადებული. ეგ ვიცით რომ ხელშეკრულებაში, მაგრამ აი რით შეუძლია დაიცვას თავი მერიამ ასე რომ თქვა და კიდეც მოთხოვოს აი ამ პირობის თავის დასაცავად არაფერი არ არის. არა, ეს წალებში რომ თქვა, აი თქვენ მერიამ შეუძლია სადამშენო ღონიძიებები განახორციელოს და შეასრულებინოს ეს საკონკურსო პირობები. სადაც არის გაწერილი გრაფიკი. ასე და გია საუბრობდა ახლა ეს საკონკურსო პირობები სახელმწიფოდან რომ გადმოაკოპირეს და არავინ ამას არ შეასრულებდა, დღეს ქალაქის მერზის წამოწდა ამ თანხაშიო, ამ ყველაფერსო ვერ შეასრულებე და მე შეიძლება არ არის საკონკურსო პირობები. აი ესეც მენეჯმენტის პრობლემაა ბატონო გია, რადგან ხელშეკრულებაში არის და ფაქტია რომ არიცავს ტრანსპორტის ძღოლებს ხოლმე. ეს არ გონი ახლა მურგულიას ესეთი შეცდომა რო დაეშვა, აბჯერა მიამისი, იმიტომ რომ ცოტა მეტი წარმოდგენისა ვარ მე შოთაბადოზე. მე უბრალოდ ფიქრობ, რომ ეს არის ჩვეულებრივი მავნებლობა, რასაც ქართული ოცნება აკეთებს და თლიანად მისი გუნდი მურგულიას თავსნობით, რაც ოცნება რა შუაში ეგია? ახლა ოცნება შუაში კი არა, თავშია, რა შეიძლება ქართული ოცნება როგორც მართველი ქვეყნის, ხო მართველი? ქალაქს მართავს ქალაქი. აი ხო, ბატონო, დაასრულოს და მიუღებს ეს თქმა უნდა. ჩვენ ჭვის დარიგება, ამ ჭიდება კარგად. დროს კარგად, დროს კარგად, დროს კარგად. არ გაწყვეტინები. კარგი, დაასრულე ბატონო გია. ეს არის მთლიანად მართველი ძალის ქართული ოცნების პრობლემა და ეს არის მისი, ასე ვთქვათ, ქალაქის მერის პრობლემა. ეს არის არის თავ სამხარეო ადმინისტრაციის წეღა, რაც მითხეთ და მურგულიათი, მთლიანობაში ეს არის ქართული ოცნება, რომელიც არის მავნებელი პოლიტიკური ორგანიზაცია და რომელიც აუცილებლად უნდა მოვაშოროთ ჩვენ ამ ქვეყანას. ამაშია თავი და თავი. როგორაც იმართება ქვეყანა მთლიანობაში და კარგად ხედავთ როგორაც იმართება, ასევე იმართება ჩვენი ქალაქიც და ჩვენი ქალაქის პრობლემა ისაა, რომ ამ ქვეყნის მასშტაბით ყველაზე ცუდი გზები კიდევ გვაქვს ქუთაისში და ბოლოს მინდოდა ყველასთვის რომელოცა ვიზა ლიბერალიზაცია, ერთადერთი ნათელი წერტილი, რომელიც ამ ჩაბნელებულ ქვეყანაში დღეს გვაქვს, ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია, ეს არის ახალი შესაძლებლობა. ძალიან მოკლედ უნდა დავასვათ ფლამინგო უნდა კაპტონატოს ძალიან რომ ძალიან მოკლედ მითხარით რა დავაკვირდი რომ 2003 წელს აუქციონის წესით გასხვის და 10 წლიანი იჯარით გაიცა და შემდეგ 2013 წელს დასრულდა. მათ აღარ ჰქონდათ უფლება რომ იქ განეხორციელებიათ. საუბარია გადა ადგილობრივი შემდეგ, ამის შემდეგ ქალაქის ხელისუფლება სანაცვლო ფარს აძლევს ჩემ სამაჟორიტარო ოლქში ბუხაიძეს, რატომღაც ყოველას მოსწონს ბუხაიძის ადგილები და იქ უნდა გადაიტანონ. ჯერ ერთი ინტერესს ხედავთ რამეს კაპტონატო? ძალიან მოხედავთ ინტერესს, იმიტომ რომ ქალაქი არანაირი კონკრეტულად არ ვიცი კონკრეტულად ქალაქის რომელიმე ჩინოვნიკის, იმიტომ რომ კონკრეტულად არ კონკრეტულად ვერ ვიტყვი, მე არა მაქვს დოკუმენტი, მაგრამ თუ მათი ინტერესი არ არის, როგორ შეიძლება არანაირი ვალდებულება ამ ხალხთან არ აქვს ქალაქის ხელისუფლებას? არანაირი ვალდებულება, იმიტომ რომ მასთან ყველაფერი ვალდებულება დამთავრებულია სასამართლოშია საქმე, სასამართლოში და მაშინ როდესაც სასამართლო ჯერ კიდევ არ გამოუტანია გადაწყვეტილება და სხვა და შორის ქალაქის მერი თუ მოვინდომებთ მოვიგებთო, არ მოინდომებს ვიღაცასთან რაღაცის გამო, აი ეს არის სწორედ მე მას დაუპირდი იმ განკარგულებას, განკარგულებას, რომელიც ახლა მიიღო ქუთაისმა, მე შევხვდები ბუხაიძის მოსახლეობას, შევხვდები 15-ში გადავიდეს ის კაფე. რატო? ჯერ ზოგადად არ შეიძლება არ ეკუთნის ამ ადამიანს და ტყუილა ვაძლევთ და მეორე სკვერი არ უნდა გასხვისდეს. დიახ, მე სკვერთან დაკავშირებით ყოველთვის მქონდა მაქს ჯერ განსაკუთრებით თელს ქალაქში, მაგრამ განსაკუთრებით იმ ოლქში, ზუსტად ადგილზე საუბარი რომ ვთქვათ, ეს არის ბუხაიძის 17 ნომერის მიმდებარეობს. კარგი, დიდი მადლობა, უნდა დავასრულოთ გადაცემის პირველი ბლოკი. და ერთი საინტერესო ინფორმაცია მინდა გველესა. დამაჯერიმებია ქარატაშვილის ქუჩის მოსახლეობას უთხრა, იქ ფსიქიატრიული საავადმყოფოს, როცა კანდიდატი ვიყავ, ხვდებოდი მოსახლეობას. ძალიან მოკლედ, ძალიან ვთხოვ. და მე მინდა უთხრა მათ, რომ დიახ, უკვე დღეს საკრებულოზე იყო მაგაზე მსჯელობა, გაკეთდება ეს ძველი ფსიქიატრიული საავადმყოფო და ის პრობლემები, რომელიც მოსახლეობასაგან აღარ ექნება და მე პირადად ძალიან კარგი, ერთი კარგი ინფორმაცია. კარგით, მადლობა ნატო ქარბატონ, ნატო ქათამაძე, ბატონი გია უკლება გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები და რამდენიმე წუთში რეკლამა მის შემდეგ შევხვდებით. ჩვენ ერთში ვბრუნდებით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატები ბატონი გია ქობალიანი, ბატონი გურამ ტაროშეიძე, დიდი მადლობა რომ მოგზანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ინტერაქტივის კითხვა და შედეგები გადაცემის მეორე ბლოკის დასაწყისში, გაუმჯობესდა თუ არა თქვენი ეკონომიკური მდგომარეობა მაყურებლის
30% თვლის რომ კი ასეა, ხოლო 70%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. Transportis tema, საკმაოდ ხმაურიანი თემა ბოლო დღეების კვირეების ალბათ ქუთაისში. ბატონო გურამ, უშუალოდ თქვენ კომისიაზე განიხილეს ეს საკითხი. აი და თქვენ როგორც ჩვენმა მაყურებელმა ალბათ პირდაპირ ეთერშიც დღეს ნახა, იყავით ერთ-ერთი, ვინც ძალიან ასე რომ ვთქვათ, სწრაფად ცდილობდა ამ საკითხის და თემის მოგვარებას. რამდენად იყო თქვათ შესაძლებელი რომ რაღაც ეტაპზე შენარჩუნებული იყო არსებული ტარიფი და არ მოემატებინა? Მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. აი აქ უსმენდი ახლა წინა გამომსვლელებს და ძალიან ბევრი არა დაუზუსტებელი, არასწორი, მე არ ვიტყვი სხვა უფრო უხეშ სიტყვას და ძალიან გაკვირვებული ვიყავი რომ ეს ხალხი ქუთაისლები არ არიან, ან არასწორად უნდათ მიაწოდონ ადამიანებს, მაცხოვრებლებს თავიანთი მოსაზრება თუ ინფორმაცია. მე თვითონ გახლავართ არა მარტო საკრებულოს ამ კომისიის თავმჯდომარე ინფრასტრუქტურის და საქალაქო მეურნეობის, არამედ მე გახლავართ აი იმ კონკურსის კომისიის წევრი, რომელმაც ჩაატარა ეს კონკურსი. მაგრამ საუბრობდნენ გადაცემის წინა ბლოკის თემაზე. დიახ. აი ამ კონკურსზე როცა კალბატონი ნატო საუბრობდა, რომ არასწორად ამ მეორე ჩვენი კოლეგა ბატონი გია, მათმა რატომღაც გამოტოვეს და არ თქვეს თუ რომელი კონკურსზე იყო იქ საუბარი, რაზე იყო საუბარი, რამდენი მარშრუტ სამარშრუტო ხაზზე იყო საუბარი. ჩვენ ჩავატარეთ მხოლოდ 19-18 სამარშრუტო ხაზზე კონკურსი, რომელიც ეს ეხებოდა მხოლოდ სამარშრუტო ტაქსებს, ავტობუსებს, მიკროავტობუსებს და არა პირველ ნომერს, თქვათ 20 ნომერს, რომელიც 22 ნომერს, რომელიც დიდ ავტობუსებს. ეს რაც ჩვენ კონკურსში ჩავდევით, შეუსრულებელი აქ არაფერი არ იყო და ყველაფერი სრულდება. ყველაფერი აბსოლუტურად რა არის რა შეუსრულებელი, მე ძალიან მაინტერესებს ბატონ გიადან რას ნახულობს აი 18 სამარშრუტო ხაზიდან შეუსრულებელს. ავტობუსები განახლებულია 2006, 2007, 2011, 2012 წლის მიკროავტობუსებია ხაზზე გამოსული. პეიჯესა ჩიპები ჩაყენებულია ყველა მიკროავტობუს, ყველა სამარშრუტო ტაქსი, რომელიც აკონტროლებს თუ საათ, როდის, რა, ვინზის მანქანაზე რა და დარღვევას აკეთებს, იწერება ჯარიმები. მე არა მაქვს ახლა ციფრები წამოღებული, მაგრამ შეგვიძლია ეს ამოვიღოთ სატრანსპორტო განყოფილებიდან და ყველაფერ მონაცემებს მოგცემთ აბსოლუტურად. ერთი ხაზიც რომ გამოტოვოს, აი ერთი რეისიც, ასე ვთქვა ცოტა უხეშად, ისიც დაფიქსირებულია და ჯარიმა მიდის მძღოლს. სახელმწიფოს რამდენად იცავენ ბატონო გურამ, იმიტომ რომ საღამოს ამაზე ნამდვილად არ მოძრაობს ტრანსპორტი კარგად. რა ხდება, იცით? აი რატომ მოხდა ტრანსპორტზე გაზვირება? მოდი ვიანგარიშოთ, ამბობენ რომ არავითარი კალკულაცია არ ჩატარებული. კალკულაცია ჩატარდა, მონიტორინგი ჩატარდა, ყველაფერი ჩატარდა, მაგრამ ამათ არ უნდა რომ დაინახონ ეს. რატომ არ ნახეს მაშინ აი თუნდაც აი ეს კალკულაცია? ორივე დეპუტატი ამბობს რომ არ უნდა რომ ნახონ და რაც არ უნდა იმას ნახულობენ, რაც უნდა იმას ვერ ნახულობენ. ამიტომ არის კარგი დებატის რეჟიმი ზოგადად. ხო, აი ამიტომ ახლა ასე დებატებში როგორც ახლა უყურებდი წინა ბლოგს, ასე დებატებში მე ნამდვილად ჩემ თავს არ ყვადრებ და არც ჩემ მოსახლეობას, რომ დავდგე და ერთმანეთს ლაპარაკი არ ვაცალო და ამას არ ქვიო და დებატე ამას ქვიო და არ ვიცი რა ქვიო და ამას. მე გეუბნებით, საწვავის ფასი არის 2.15 თეთრი, ხო? მონიტორი ჩავატარეთ, გამოვიკვლიეთ პირველი რგოლს რო ვეძახით. პირველი ნომერი ავტობუსი. დიდ ავტობუსებზე მაქვს, პატარა ავტობუსებზე, ება მიკროავტობუსებზე, აქ არა საუბარი. ჭირდება 1 თელი დღის განმავლობაში 200 ლიტრი საწვავი. 200 ლიტრი საწვავი. იმიტომ რომ დღეში გადიან 200 კილომეტრს. იმას ვამბობ რა, ძალიან უხეშად ახლა კი ბატონო, ან კალკულაციაა. კალკულაციაა. ესე იგი დაახლოებით 90-150 ლარის საწვავი ჭირდება მას, რომ შეასრულოს ყველა ის რეისი, ყველა ის გრაფიკი დაიცვას, რომელიც მას აქვს. ბატონო გურამ, გასაგებად რომ ვთქვათ, მოსახლეობისთვის ხელშეკრულებაში თუ იყო გაწერილი რომ საწვავის ფასის მატების შემთხვევაშიც რაღაც ეტაპზე შეინარჩუნებს არსებულ ტარიფს, გაზვირება არ მოხდებოდა. რა თქმა უნდა, არის გაწერილი და თუ ნებას მომცეთ, ყველაფერს გეტყვით. კი ბატონო. ესე იგი ჩვენ გვაქვს გაწერილი ხელშეკრულებაში, რომ 2:60 რომ გახდეს
საწვავის ფაზი. ეს 2:20 ესე რომ არის, ახ 2:10 თეატრი. მაშინ კიდევ გადაიხედება. 2:60 რომ გახდეს. ანუ შესაძლოა გაძვირებას უნდა, შესაძლოა მარტებას უნდა ველოდოთ. ან პირიქით, თუ კი დაიკლებს საწვავის ფასი, იგივე რაოდენობით რაც გაძვირება, გადაიხედება და ვილაპარაკებთ უკვე გაეფებაზე. ეს ალბათ ნაკლებად არის მოსალოდნელი, როგორც წესი პრაქტიკაში არ ამართლებს იგივე პროდუქტებზე დაწევის. პლუს ამას, ჩვენ რომ იძახიან სუბსიდია, როგორ უნდა გაკეთდეს სუბსიდია, გამაგებინეთ, რომელს უნდა მოვაკლოთ? აი, ადმინისტრაციული ხარჯები ახსენა ბატონ მაგია. რომელ ადმინისტრაციულ ხარჯებზეა საუბარი? იმას რატო არ ახსენებს? რომელ ადმინისტრაციულ ხარჯებზეა საუბარი? შემცირებულია 800 კაცი, 900 კაცის ნაგებად 300 კაცია დასული. მერია, მაგათ დროს იყო 900 კაცი, ახლა არის 300 ადამიანი. 300 კაცი. აი, წეღა კითხვა დაგისვით მე და თქვენ შემდეგ სხვა თემაზე გადახვედით, იგივე წრიულები ახსენეთ და რამდენიმე 18 ავტობუსი, რომელიც აი ამ ახალი ხელშეკრულებით ყავთ აყვანილი საღამო საათებში გრაფიკს რამდენად იცავენ ბატონო გურამ, იგივე ჩიპები, რომელთაც უდგათ და მოწოდება მათ. რომელსაც ჩიპები უდგას, ისინი იცავენ და ახლა გავიგე. აი, რომელი ხაზებია შეიძლება თქვა? პირველი ნომერი მიკროავტობუსებზე გვაქვს ჩვენ საუბარი და არა სხვაზე, იმ 18 სამარშრუტო ხაზიდან. კარგი, იმ 18 სამარშრუტო ხაზი ის გარდა რამდენად მოახერხებთ? ეგ იყო ერთ-ერთი მთავარი პირობა, თუ კი მოიმატებს. პრინციპში ალბათ ახალგაზრდა უნდა ყოფილიყო რეგულირებული საკითხი ნამდვილად. რამდენად მოხერხდება? იგივე სანიტარული ნორმების დაცვა, საღამოსათები, რაც ყველაზე ალბათ მკინეულია, ყველაზე მეტად. აი, ჩვენ ასეთი მოლაპარაკება გვაქვს, მე ვესწრებოდი რაათომღაც ქალბატონატოს არჯერა რო ვესწრებოდი შეხვედრებს და იმ მოლაპარაკებას და ჩართული ვიყავი თავიდან ბოლომდე. ჩვენ გვაქვს ასეთი მოლაპარაკება. ეს ავტობუსები, ავტობუსებზე მოსაუბარი ჯერჯერობით, რომელიც გახდა 40 თეთრი. 40 თეთრი, მათმა უნდა მოემსახუროს უფასოდ 8 წლის ასაკამდე ბავშვი. კი ბატონო, 1 წლით გაიზარდა, 1 წლით, 2 წლით გაიზარდა, 6 წლით იყო. 6-დან იყო თუ 7? 6-დან იყო და 2 წლით გაიზარდა. პლუს ამას, მან უნდა მოემსახუროს სოციალურად დაუცველებს იგივე ფაში, ბილეთებზე რო იყო აქ საუბარი, ბილეთებს თვითონ უზრუნველყოფენ, თვითონ უზრუნველყოფენ გადამზიდაებით დაბეჭდას, მის დარიგებას და ყველაფერს. იმათ უნდა მოემსახურონ 30 თეთრად. პლუს ამ ეს არის დაახლოებით 12000 ესა 4000 ოჯახი, 4500 ოჯახი, 12000 ადამიანი. პლუს ამას რომელიც ჩვენ ვაფინანსებდით ბენეფიციარებს, ის იგივე რჩება უფასოდ გადაყვანა მათი. ჩვენ კიდევ გვაქვს გამიზნული და ნუ ამაზე უკვე ეს გადამზიდაებს არ ეხება, თვითონ თვითმართველობას ეხება, რომ პირველი სექტემბრიდან ვეცდებით რომ მასწავლებლების გადაზიდვაზე აი იყოს შეღავათი, ან შეიძლება თუ კი საშუალება გვექნება და ნუ წინას არ შეიძლება ამის ლაპარაკი, ბიუჯეტში ბიუჯეტი მოგწევს საშუალებას რომ უფასოდ გავხადოთ იგივე ბაღის. ეს ცდება მარტო ავტობუსებზე კიდევ ერთხელ ავტობუსებზე და სამასრულ ტაქსებზე. შეიძლება ტაქსებს რაც შეეხება, ამათ აქვს ზედაზღვარი. ზედაზღვარი. აი, ასმა ნომერმა მაგალითად ვარი განაცხადა. არაზვია 50. ასევე ბევრი უკვე შემოდის ძღოლები და გადამზიდაები, რომ ჩვენ არ გვინდა გავაძვიროთ. ну наход რაღაც ანუ მოხდა ქუთაისშიც ამისე რომ ვთქვათ ამ პრაქტიკის დანერგვა არის სხვაობა რა თქმა უნდა ზედაზღვარია და უკვე ქუთაისშიც არის ეს მაგრამ ეხლა ავიღოთ ერთი რამ აი სად არის გაუძვირებელი ტრანსპორტი თბილისში ბათუმში გორში რუსთავში ზუგდიდში ყველგან გაძვირდა და რამდენით გაძვირდა იცით 60 70 80 თეთრით გახდა ჩვენ ესე მომავალი მაგალითი ალბათ ვერ ვისაუბროთ იმიტომ რომ თავისთავად ახლა თქვენ ცით რომ მარშრუტი ასე ვთქვათ გაცილებით უფრო დიდია თბილისში ვიდრე ქუთაისში და რა თქმა უნდა მეტი დიდია ტრანსპორტიც მოწესრიგებულია გაცილებით რაც იგივე რამდენი რამდენი განსხვავება თბილისის ბიუჯეტსა და ქუთაისის ბიუჯეტს რა თქმა უნდა კი აი რამდენი განსხვავება პლუს ამას რო ჩვენ ეს ყველაფერი სუბსიდიას ვამბობენ ესენი სუბსიდიაზე 2 მილიონი ჭირდებოდა 2 მილიონი 5 თვია გასული 4 თვია გასული სიდან უნდა მოძებნოს მურგულია მურგულიაზე აქვს თამას გართულება აი მე რომ მოვედი პირნად რომ მოვედი აი პირველი ნომერი ვიყავი სიაში და დაგვიძახეს მაშინ ჩვენ მოგვიწვიეს აქ არის არჩევნები ჩატარებული და მაშინ თქვი ჩვენ თუ გავალთ ჩემო მეგობრებო კოლეგებო თუ გავალთ და ხალხი აგვირჩევს ჩემი თხოვნა იქნება რომ კოლეგიალობით დავანებოთ პოლიტიკურ ამბიციებს თავი და მიუხედოთ ქალაქს.
დავალებოთ, ამ ახლა დღეს მე უყურებდი აქ ამათ გამოსვლას და მე აქ ქალაქის მიხებისთვის რაიმე სურვილი ვერ შევატყვე. რაღაც პოლიტიკური ამბიციები. ამბიციები ქალაქის მერის პოლიტიკური ინტერესი. ხო, ამბიციები აქვს, რომ ქალაქის მე არ მეგულება ახალ რამდენი წლის და 64 წლისა. ჯერ ასეთი ქალაქის მერი როგორიც ბურგულია, რომელიც ფიქრობს მართლა ქალაქზე, მე ჯერ ასეთი მერი რომელსაც თქვია, ამ დონის მე არ მენახია. და რა ვქნა? კარგით. კი ბატონო, თქვენი მოსაზრება და რა თქმა უნდა გაქვთ უფლება, რომ კიდევაც ბრძანოთ და კიდევაც. და ერთი უნდა ვთქვა, რომ ძალიან გთხოვთ. ერთი და აი ტრანსპორტს მინდა დაუბრუნდე. ტრანსპორტზე მინდა ერთი. კიდე გექნება, რომ კი ბატონო დაასრულო. რომ აი რატო აინტერესებს, რომ სამხარეო ადმინისტრაცია და ქალაქის თვითმმართველობა ერთმანეთთან რაღაც ურთიერთა აპირისპირო. ეს ბატონო კურა, მე არ ვთქვამთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმრებს არ ვთქვამთ ეს. აგერ თქვაობა. გამორიცხე სამხარეოს ინტერესი. მე მაგალითად абсолютно абсурдად ნიჩნია. კარგი, თუ უფრო დეტალურად მინდა კითხოთ, აიგივე მაგალითად 19 ნომერი ჩვენი მაყურებლის, რამდენიმე მაყურებლის თხოვნა და მეც მათ შორის მომიწია გადაადგილება 19 ნომრით ავტობუსის აფიჩხის მიმართულებით არის ძალიან. კი, მასაჩეზე ვცხოვრობ და ვიცი. მაშინ უფრო უკეთ გეცოდინებათ, არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში როგორც მგზავრები ამბობენ. აი თუნდაც აი ამ ავტობუსის მოწესრიგება, აი გაუსაძლესი მდგომარეობა, როგორც ამბობენ ჩვენ ერთ-ერთი მაყურებელი. ჩვენ არა გვაქვს ახლა დამიჯერეთ. ეს რამდენად მოხერხდება ბატონო გურა? მოხერხდება, როცა კონკურსი ჩატარდება, როცა ვადა გაუვა ამ ხალხს, ავტობუსებს გაუვათ ვადა, ჩვენ ის გაზრდილ ტარიფს იხთის მოსახლეობა, მაგრამ ამ ეტაპზე მერია ვერ ახერხებს თუნდაც ელემენტარული ნორმების მოყვარებას. რატო გაზრდილა? რატო ამბობენ ესენი? რატო გაზრდილა? ერთ-ერთი ამ გაზრდილების მთავარი ერთ-ერთი მთავარი და პირველის უმთავრესი ერთ-ერთი მთავარი არის რომ ქალაქში თქვენ რომ დადიხართ ახლა აი ბაზართან აი რო გავივლით აქ როგორი მოძრაობა რამდენი მანქანა დადის რატო დადის ეს მანქანა თავისთვის დადის დაყავს ძროს ხო ძროს ოჯახი ყავს იმ ოჯახსაც თავიანთი მანქანით გადაადგილებს. ეს მგზავრები ხომ მოაკდა ამ ავტობუსი იქნება თუ მიკროავტობუსი იქნება მოაკდა. ესე იგი ის ხარჯი რომელიც სადაც ისინი წევენ უკვე ვეღარ იღებენ. მე არ შემინიშნავს სატრანსპორტში და საქალაქო ტრანსპორტზე მგზავრების ნაკლებობა, მე მესმის თქვენ ასეთ მოძრაობას ალბათ თქვენ ის რო შეასრულონ იმათმა ის გრაფიკი რომელსაც ჩვენ ახლა ვლაპარაკობდით, რამდენად ასრულებს რო შეასრულოთ ის გრაფიკი, მაშინ ნახეთ, ალბათ მარტო მძღოლი ივლის იმით აღვი ავტობუსი. გრაფიკის შესრულება ალბათ უნდა მოხერხდეს როგორ უნდა მოხერხდეს როგორ ამ ქალაქის ტრანსპორტის პრობლემის გადაჭრა. გრაფიკი რო შეასრულოს, იმით მეტი საწარმოო ჭირდება, მეტი სათადარიგო ნაჭირი ჭირდება, მეტი კი ბატონო, ეს მაგრამ ამ უნდა გადაგვიერება ქალაქში ვერასდროს ამ პრობლემის მოხსნა. ამიტომ გაძვირება, გაძვირება ამან გამოიწვია. გასაგებია გაძვირება გამოიწვია გაძვირდა უკვე 7 აპრილიდან ქუთაისში გადაიხდია 10-11 მომატებულ ტარიფს, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ კიდევ გაურკვეველია, როდის მოხდება იგი. მაგრამ ის ხალხი არ გადაიხდება, რომელიც დაჭირებულია კიდევ ამბობ. ანუ ტრანსპორტის მოწესრიგება მაინც ვერ ხერხდება ამ ეტაპზე, ამას გეკითხებით ბატონო კურა. ტრანსპორტის მოწესრიგება მოწესრიგებულია ის 18 ხაზი. რა როდესაც იქნება კიდევ სხვა გაუვა ვადა 19-ში გადის, 18-ში გადის კიდევ ვადა ზოგ მასამაშო ხო 18-19 წლებზე ამბობთ? 18-ნ არის ხო? ხო 18. ანუ წელს 17-ში მგონი ერთ ხაზს გადის. ესაა და ამათ. ამათი ისა და გაცებული ისანია ესენი. რა ქვია ვადები. კარგი. ჩვენი გაცებული არა. კი ბატონო, ბატონო გია, აი გია უკლება აღნიშნავდა რომ ზოგადად ქალაქის მერიაში და მერს კონკრეტულად შოთა მურღულიაქს აქვს მენეჯმენტის პრობლემა, რამაც განაპირობა ძალიან ბევრი პრობლემის გამოწვევა ქალაქში, მათ შორის ტარიფის მატებაც ერთგვარად დაუკავშირა მთელ ამს თელ, აი ბატონო გურამი რა თქმა უნდა არ გვეთახმება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის თქვათ, რამდენად იყო შესაძლებელი გივე ქალაქის მერისგან, მერიისგან მოთხოვნა იმისა რომ რაღაც ეტაპზე შენარჩუნებულიყო ფიქსირებული ტარიფი? ახლა რაშია საქმე? არსებული მანამ არსებული. ხო, ახლა რაშია საქმე? ოპოზიციის ფუნქცია ეს არის, რომ მან უნდა გააკრიტიკოს ყველაფერი და უნდა გააკრიტიკოს აუცილებლად მწვავედ და უნდა ილაპარაკოს ისე, რომ არსებული ხელისუფლება არ ვარგა და თვითონ უნდა ჩაენაცვლოს ახალი ხელისუფლებით, ხო? ამაზე ეს არის მაგათი ფუნქცია და მიზანი ყველა ოპოზიციის, არა მარტო ნაციონალური მოძრაობის ან სხვა რომელიმე პარტიის, რაც არის პოლიტიკური ბრძოლა, რაც მიდის და ეს პოლიტიკა რაც ჩამოყალიბდა ყოველთვის ასე არის, მაგრამ რა შეეხება თვითონ ამ საკითხს? არავის უთქვამს ერთი რამ, რომ იქ როგორ არის ფორმულირებული
M2 და M3, ავდიმის არ აქვია საგზავრო საშუალებებისთვის, ზედა ზღვარის დაწესება. ესე იგი, ისინი უფრო მეტად ვერ გაზრდიან ამას. გამიგეთ, ეს ზედა ზღვარი იქნება. და მე არის უკვე იქ მოცემული, შემცირება თუ იქნება ბენზინი გაიაფებული, ან გაძვირებული, გადაიხედოს ყოველისა, ეს ყოველი. და მეორე ამბავი მინდა ხალხო რომ თქვა. თუმცა არ გამორიცხეს მატება, კიდე ანუ თქვენ ამბობთ რომ არ გაძვირდება? არა, თუ ის არ მიახცევს 2 და 60 არ გადაიხედება მანამდე. არავითარ შემთხვევაში. ხელი მოწერილია საწვავზე, თუ 2 და 60 იქნა და მერე ხო და შენარჩუნდა ეს გარკვეული დროის მანძილზე, მერე შეიძლება მოხდეს თვითონ მატების შემთხვევაში გამცავრება და არ შეიძლება. ჯარიმებია ის საქმე. ჯარიმებია რა თქმა უნდა. აჟადი არის ეს, ჯარიმები არის, მაგრამ ახლა მეორე ამბავი ვქვა, შეიძლება ეს ახლა ჩემთვის და ჩემი გუნდისათვის პოლიტიკურად წამგებიანი იყოს. იმიტომ რომ როდესაც რაღაცაზე ემატება ფასი, ყოველთვის ამას ადამიანი განიცდის მტკივნეულად. მაგრამ მოდით ახლა ასეთი რაღაცა ვთქვა. აი მაპატიეთ ახლა ცოტა იმას შევიტან იუმორს. მოლა ნასრედინი ყიდულობდა შაურად ებას, ორშაურად კვერც და შაურად ყიდდაოდა. რო უთხრეს მოლა რატო აკეთებ ამასო და წაგებაში რო ხოროდა. დაევიყო წაგებაში, ოღონ თქვა რომ მოლა სოვდაგარიაო, ხო? ასე ხო არ შეიძლება. ახლა მეორე ამბავიც არის. ძღოლები ჩვენი მოქალაქეები არ არიან? მათ რაღაც უფლება არ აქვს? რა თქმა უნდა, ძღოლების ინტერესებით კი ბინდა ჩვენ მოვიტყუოთ, თავი მოვიტყუოთ ბატონო და ვიცხოვროთ ამ ტყუილში, მაგრამ არ შეიძლებოდა უკვე ისე შენარჩუნება. ახლა მეორე ამბავი. მე ეს რამდენად შეძლო რაღაც სახსრების გამოხარაზე? არ შეიძლება. არ შეიძლება. უყურებ თავდება ის რა ქვია, რამ უკვე შვაწელი არის, ხო? და ბიუჯეტი განაწილებული არის. აი მთლიანად როშ ის ფული რაც შემოაქვს და საერთოდ მე იმას ტრანსპორტ ძალიან ცოტა ფული შემოქონდა. ახლა თუ არ ვწდები ბატონო, გურამ 300,000 შემოაქვს, ხო? 300,000 შემოაქვს. ეს რო დააბრუნო უკან ისევ, რომ იცე და ერთი კაპიკი აღარ დატოვო ბიუჯეტში, მაინც არ ყოფნის ეს ამას. ეს არის გამოწვეული იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობაც შეიქმნა ზოგადად ქვეყანაში და ზოგადად ტრანსპორტში. ახლა მეორე მხარე ვთქვა, მძღოლიც ადამიანია, მასაც როგორ ჩვენ ოჯახი აქვს და მასაც ჭირდება რომ რაღაც მიიტანოს ორი კაპიკი სახლში, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის დაუშვა თვითდამშვიდების საფუძველი. ახლა მეორე ამბავი, რა თქმა უნდა მოხდა ცუდი რა, რა თქმა უნდა ორი დღე ტრანსპორტი არ იყო ქალაქში, მაგრამ მესამე დღის ნახევარიც. აი, მესამე დღის ნახევარი იყოს, თუმცა და მესამე დღე იყოს მთლიანად. ახლა ჩვენ რო გთავაზობენ, რომ რატო არ შემოიყვანეთ ალტერნატიული ტრანსპორტი? არსებობს საერთაშორისო მუშათა მოძრაობა, საერთაშორისო მუშათა სოლიდარობა. თქვენ რას ფიქრობთ, საფრანგეთში რო გაიფიცენ აეროპორტის მუშაკები, ლუფთანზა რო გაიმასა გერმანიაში, თუ არ ვწდები იტალიაშიდაც იყო ეს? იქ ვერ შემოიყვანდნენ პილოტებს ან სხვა საფრენ აპარატებს იქან რკინიგზაზე? ეს გამოიწვევდა ომს გერმანიაში, საფრანგეთში და იტალიაში. კაცო, მოგაიშდაც. შემოგვეყვანა ვიღაცას შტრეიტბრეხერები. მე ვიცი, მოხდა წინასწარ გაფრთხილების შემდეგ ბატონო მოგაცებთ კანონდაცით ასე რომ. მაგრამ მოიწვია ჩვენ გარდველები. გაფრთხილება. გაფრთხილება. გაფიცვაზე არისო. გაფიცვაზე არისო, მაგრამ რა გვექნა მოგვეძებნა იმ მდგომარეობაში და ამ გაღიზიანებული ხალხისთვის ის რა ქვია, დაგვეპირისპირები და სხვა მძღოლები და როგორც ბათუმში ხდებოდა, მიდით ბიჭებო აგერა ვარ ჩვენ და ანგრიეთ ბათუმიო, დაგვენგრია ქუთაისი ისე? არ შეიძლება ასეთი მიდგომა. ხშირა ჩემუელზა ხალხში არის გავრცელებული დაზარალდა მოსახლეობა, ძალიან ბატონოგია. არა, მოსახლეობა დაზარალდა, მოსახლეობა. თუმცა ეგეც არის რომ ძალიან დიდხანს გაგრძელდა პრობლემა, ვერ მოხერხდა მალე აღმოფხრა. ეგ არის ყველა ეს თავი. ასეთი ფორმით მსოფლიოში არცად არ ხდება. მოლაპარაკებებით უნდა მიგწელაშინ მაგრამ მოლაპარაკებოდეთ. გაფიცვა არის მათი უფლება. ფილმ სოფიოში აპრობირებული ეს. კარგია თქო, რომ გითხრა არა? გეცახლა. რა თქვა, რა შეშია, კარგია. მანამდე უნდა მოგვარდეს ვიდრე გაფიცვა, მაგრამ ხდება ასეთ რაღაცები, ხო? ჯარიმები არისო ადეკვატურიო ქაბოტომი ნატომი. ჯარიმი რა 1000 ლარი დაგვიჯარიმ, რაც არის კანონი, ის დავაჯარიმე. დიახ. ისე არის ადეკვატური, მაგრამ არის უფრო დიდი უნდა დაგვეწესები, აი წინა ხელისუფლების დროს ჩამოვარტევდნენ მთლიანად, ხა? მთლიანად გარა, ციხეში იქნებოდა, ნახო, სულ ციხეში იქნებოდა. ხო და ის რაც არის განსაზღვრული, რაც არის განსაზღვრული, ის 10 ლარი, 100 ლარი, ის 100 ლარი გადაიხადა. ახლა მეორე ამბავი არის, მენეჯმენტი ახსენე თქვენ. დიახ. და მე არ ვახსენე, მე კითხვა და ხო, კითხვა დასვი თქვენ რა თქმა უნდა, რომ ოპოზიცია არ უსმენს ოპოზიციას. ხალხნო და ჯამა. ეს არის მოსაზრება ქართულ ნაწილში. ახლა თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ თქვენი ტელეკომპანია ახორციელებს გადაღებას იქას აგრებულოს ხდომებს. პირდაპირ ეთერში გადის და რამდენჯერ მითქვამს,
Ruhambuk, ta se trebuie să tkvit, că e ugea hașe nebulebo, azriani, qualiani, da miuihet. Handahan, maxendeba, jariskat s-a mașinuari, jariskat s-a mașinuari, ratoharu, ase de gulmosulioda. Pentru că umnoe slovo, hachu uslișat, daganec, tkvit, umnoe slovo. Binebis privatizaciis, samsahuri, unda ihos tuara, sabinao, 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 procesiar, zis asta, miuicnie trom. Aba, culturi sam sa curșim unde a copilit. O bine, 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 privatizații, i s-ar avea ca copile, ba, unde a copilit, o să vină, o sam sa curș. Transport. Da, gvia e bulia reorganizația, o ia să ne gândim, tu cheamă să semt cu enehla. Asta, mă mișim, vedem, meori am baviaris. Sertot, schoureba, aris, dinamica, ho, aia la magazin, dar rotra, mehute clasa, șen, rato, vera, herke, quanturi, mecanici, samo, ce ne-i samo, să zimito, mie te clasi, sau leva. Nu e sperat, da, ce vezi, tam rugule, su, kad gasi, su, tam rugule, sta, ce da, tu ar, da, ce da, es procesiar. Iho, es procesi, da, mie asem, ma cine, es procesi, normaluri, iar, kada uida, șeicu, ala, sahele, ștate, mie asem, ci rebuna. Să tan chebi ar opila zedmeti amase, ho, cam copil. Ați zedmeti da, ați damateli. Ara vin, arți mugli cu anii, arți avui cu anii. Igi ve halchi, mușoams, ohon, mohta, ra, upro, ukete sa dami misi, sam sa mulisi sa. Ara, da o sre, baton, gestin, ce le-am spus, da, șemdec, cu inge kniba, dro, ai, baton, ma gura mara zici, sau brățe, sam sa horot, ore, tas, tramit, ore, tas, hamit, le-am și gadis, bolo, am period ce vermoher, te baro, gurți, mie mi-o știu. Ai rogul picrot cu atram din etaris, argiram din etaris, este așa. Cum așa, dar e damat ebiti mecanism, nu tundeți elementarul, mohirte, se ghive grafic, este așa, elementarul pe robebis, higiene, este așa, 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 Ai am găsit un mesaj de care. Acolo este gătit urebuli. Martlas beneficiarii atu socialuri da uțiuli atu atara băușe bia. Imi atu suge argat urebula este. Imi atu argat urebula. Magram
მაღალი იმიტომ არ არის კიდევ რომ ანუ საშუალო ფინეს საშუალო ფინისთვის 10 თეთრი მე მგონი ის არ არის რომ ქალაქი ამ 10 თეთრის გულისთვის ტრანსპორტის გარეშე დარჩეს. ტრანსპორტის გარეშე მე მგონი უფრო ძნელი იქნება ქალაქი, ვიდრე რაც უნდა იქნებოდა პარალიზება. კატასტროფა და არა კი, კატასტროფა უფრო ვიდრე პარალიზება. კარგით, ფლამინგოს საკითხსაც შევეხოთ აუცილებლად თქვენ მთხოვეთ და რა თქმა უნდა მეც დაგისვამდით კითხვას ამასთან დაკავშირებით. კაფე-ბარი, რომელმაც ადგილი უნდა მოიცვალოს, ასე რომ ვთქვათ, კაპიტანატო ამბობს, რომ აქ ვიღაცის კონკრეტულად არ დაასახელა, თუმცა ამბობს, რომ ინტერესები იკვეთება მაშინ, როცა არ გთ უფლება, რომ არ მისცენ ალტერნატიული მერი ამ ალტერნატიული ფართი. არ გვინდა სკვერის გასხვისება, როგორც კაპიტანატო მაგაში. მაშინ ასე დავიწყოთ. ფლამინგო რაც შეეხება ფლამინგოს თამარ მეფის ქუჩის რეაბილიტაცია მიდის ახლა. სამჯერ გახსნა კინოთეატრი საქართველოს ძალიან კაფე ბარი ფლამინგო რომელიც კინოთეატრი საქართველოს ტერიტორიაზე. სამჯერ გახსნა კინოთეატრი თქვენ ამას ყველაზე დიდად თქვენ გახსოვთ, იმიტომ რომ თქვენ იღებდით მიშა სააკაშვილმა კინოთეატრი. სამჯერ გახსნა და ჯერ კიდევ არ არის გახსნილი. გაკეთებულია ყველაფერი და ველოდებით რომ ის გახდეს, მაგრამ ჩვენ ვიღებდით ყველაფერს ბატონო. არა, მე თქვენ კი არ გადანაშაულებთ. სასაკუთროდ კი არ გეუბნებით. არა, ფაქტი იყო და ისე როგორც ახლაც ვაშუქებთ ყველა აქტივობას. უნდა გააშუქოთ, ბო არ ამბობთ თქვენ რამე დაანაშაულ ჩაი პირიქით. კი ბატონო. ფაქტი მოხდა და თქვენ გააშუქეთ, მე თქვენი მოვალეობა რა. და დღეს კიდევ ორი წელი რო გადაიწიოს. კინოთეატრმა დაიღალა ხალხი ამდენი კინოთეატრის მოლოდინში, დაიღალა. და მეორეს ერთი ფლამინგო შეიტანილი აქვს სასამართლოში განაცხადა, ეს განცხადება. ამას უნდა დაახლოებით 2 წელი მომდება ამ სასამართლოს გასაჩივრებას, მისაჩივრებას, თუ კაი მოვიგებთ, მაგრამ 2 წელი დავკარგავთ. 2 წელი იქნება ფლამინგო ის. გავაუქმეთ, მივაყენეთ ტრაქტორი, დავანგრიეთ და გავანადგურეთ. ჩვენი მოვალეობა და ჩვენი პრეროგატივა რა არის? თვითმართველობის და სახელმწიფოს და მართველი პარტიის არის რომ ბიზნეს შეუწყოთ ხელი, ხო? ჩვენ ამ დროს არა ვარ ჩვენ ნაციონალური მოძრაობა, რომ ბიზნესი წავართვათ ხალხს, დავანგრიოთ, გავანადგუროთ. იმ ფლამინგოში მუშაობს ხალხი, ჩვენ ვეძებთ სამუშაო ადგილს. სამუშაო ადგილი არსებობს და გავაუქმოთ და გავანადგუროთ. როდესაც თქვენ თუ ამბობთ და ქალბატონი ნატო ამბობს. მე არ ვამბობ არა. არა, ქალბატონი ნატო ამბობს. ძალიან ცუდი რომ აი ამ მაჟორიტარი დეპუტატია და ის ადგილი რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ მისამართი იცის და ნანახი არა აქვს, მაშინ მე დაგიტოვებ ამ სურათს და მინდა რომ ჩემმა მოსახლეობამ აჩვენოთ სად ხედავთ აქ სკვერს. აი ეს არის ის ადგილი. სად არის აქ სკვერი? გამაგებინოს ერთი ქალბატონმა ნატო რა ადგილზე აქვს სკვერი? და ამ სკვერზე იძახის სკვერი. კი ბატონო, აი ამაზე იძახის სკვერი არისო? და ეს ხალხი იქ რამოდენიმე ოჯახი ინახავს თავის თავს. აი ამადგენზე ასეც ხა ჩვენი მაყურებელი ხედავს, ამადგენზე საუბარ უნდა გადადეს სკვერია? სკვერია ეს. ასეთი ხრიოკი, ეს არის ავტოს სადგომი. იყენებს მოსახლეობა. იქ ხარება ქუჩა, ხო? ბუხაიძის ქუჩა, ის ადგილია ზუსტად. და იმ ადგილზე, სადაც ფლამინგოა, უნდა გაკეთდეს მოწესრიგებული ავტო სადგომი, რომელიც იქნება უფასო. და დღეს მანქანით რომ დადიხართ, ვერ დააყენებ ქალაქში იმდენათა მომრავლება და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ფლამინგოს, რომ გააგრძელოს მუშაობა, ის ახალგი დასაქმებული იყოს. გალამაზდეს ბუხაიძის ეს ხრიოკი ადგილი და იმაზე მეტი მაგალი არაშენდება. რაც არის ახლა ფლამინგო ყველამ ვიცით და არავის არ უნდა შეუშალოს ხელი. კი ბატონო. რა არის ამაში? ცუდი ვერ გავიგე რა. ქირა რამზე სიხდის? ხო, ქირა სიხდის კიდე ეს ქირა არის. 25 წელი. რაც ბიუჯეტში. ბიუჯეტში ქალაქი ეს ლარი. ბიუჯეტში და ერთი მინდა კიდევ დავამატო ტრანსპორტთან დაკავშირებით. ძალიან მოკლედ, ძალიან. ძალიან მოკლედ ვიცი. იმიტომ რომ დღეს მე დავუსვი შეკითხვა ქალბატონ ნატოს. რატომ არ დაუსვა შეკითხვა ნაციონალურ მოძრაობას, ბატონ უკლებას, თუ სად მიდიოდა ის 300,000 ლარი, რომელიც იმ 18 ხაზიდან შემოვიდა ამ ხნის განმავლობაში, რაც ჩვენ კონკურსი ჩავატარეთ. თუ რა 300,000 ლარი? სად მიდიოდა ბატონო გურამ? არ ვიცი, კითხოს და გეტყვიან ისინი, მე არ ვიცი. ყველა ვიცი და არ არის. ას გამომძიებელი ვარ, სად მიდიოდა, რატო არ შემოდიოდა ბიუჯეტში, ეხა თუ შემოდის.
ჩვენ ახლა გავალთ ვედა ბატონი გურამი თქვენს დაამთავრებთ ალბათ თქვენს ეთერს გახვალთ დაინახავთ დანგრეულ შენობებს გაცამტვერებულ ას რა ქვია ინფრასტრუქტურას ალბათ თეატრი დანგრევებში იქნება რა ვიცი კიდევ რა ყველაფერი დანგრევებში იქნება და ასე მოისპო და განაცხადა ესე გაღიმებული ლაპარაკობთ ესე ძივეთი ასე ვატარებთ ბიჭო იმიტომ რომ ირონია ახლა ჩემო კარგო ქალაქი წარმოუდგენელი გზები არ არსებობს საფიციაზე აი ზოგი ამბობენ რომ ყველაზე ცუდი გზებია ახრილი იქნება თაბუკაშვილი ახრილი იქნება ყველაფერი გაუბედურებული იქნება და რა ესე იგი ახლა მოდი ასეთ რაღაც თქვათ 18 წლის ბოლოს 19 წლიდან იწყება ქუთაისში კანალიზაციების სისტემის მოგვარებ 18-დან ხო და თურმე 12-დან ჩვენ რომ მოვედით ხელისუფლებაში უნდა გავჩერებულიყავით არც ერთი გზა არ უნდა დაგვეგო და გვეთქვა რომ მოიცა კაცო რა დროს გზის დაგებაა 12-ში ან 13-ში აი რა 18-ში კანალიზაცია უნდა დაიწყო და მანამდე იარეთ ასეთ იმაზე რა ქვია გაუბედურებულ გზებზეო აი ეს ლოგიკა არ არის. ეს რა არის? თუ ის ეს არის ინდიელის ლოგიკა. თუ მე წავართ მე ბელად ცოლს ეს კარგია, თუ ბელადი წამართებ ცოლს ეს ცუდია, ხო? ესე იგი, თუ გზებს დავაგები, რატო დააგე? თუ არ დავაგე, რა ქვია, რატო არ დააგე? თუ დავაგე, ხო იცოდი რომ მერე გადაიხრებოდა და არ უნდა დაგეგოვა, ხო? ახლა ამაში თქვენ ლოგიკას ხედავთ? არა და ბატონო. მე ვერ ხედავ. ბატონო. აი მეტერზე ამოხებს და კანალიზაციის სისტემის როგორ მოხდებოდა ის დაფინანსება, ახლა სოფლიო ბანკი აფინანსებს ის სხვა დაფინანსება, ეს სხვა დაფინანსება, ის სხვა კომპანია აკეთებს, ამას სხვა კომპანია აკეთებს. კარგი, თქვენ დასაუბრეთ. აი მოკლედ, ბატონო გურამ, გული რომ არ დაგწყდეთ, საავადმყოფოსთან დაკავშირებით ქსურდა. საავადმყოფოზე მე გაკვირვებული დავჭი, ამას ბატონო ნატომ რო მოიწონა თავი ბოლოს და ბოლოს რაც შეკვიდით ის შევასრულეო, მე გამიკვირდა, იმიტომ რომ დღეს გაიგო, თუ გუშინ გაიგო, ჩემ კომისიის ხდომაზე ქალბატონმა ნატომ, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფო გადაეცა ისიც პირობით კი ბატონო პირობით გადაეცით შეპესე რომელიც 100% არის სახელმწიფო ფლობელობაში და თუ კი ის გაყიდის ამ შეპესეს და სხვას კერძოდ გადასცეს ის უდებთ ხელშეკრულებაში დავწერეთ დადგენილებაში დღეს შესწორება გავაკეთეთ და დაუბრუნდება ქალაქს და ეს როდისგან გუშინ გაიგო და ვერ გავიგე ასე გაიგე. კარგი, დიდი მადლობა ბატონი გურამ ტოროშელიძე, გია ქობალიანი გახდათ გადაცემის ბოლო ბლოკის სტუმრები, ინტერაქტივის შედეგები გადაცემის დასასრულს. მაყურებლის 40% თვლის რომ გაუმჯობესებულია მის ეკონომიკური მდგომარეობა, 60% განსხვავებულად ფიქრობს და ბოლო რეპლიკა ბატონო გია არ მინდა თქვენ რომ დრო დაგაკლდეთ ბოლო რეპლიკად. რაზე ამას და შედარები ინტერაქტივი. მე ვარ ინტერაქტივი, გიგნებავთ შეაჯამეთ თქვენ. კი ბატონო, საერთოდ. ძალიან მოკლედ ხო. იცით, მე მგონი თუ დაнахვა გვინდა ნელ-ნელა ქალაქში ბევრი რამ სწორდება, ბევრი რამ დგება იმ რელსებზე, რომელზედაც უნდა შემგარიყო დიდი ხნის წინ და რომი ერთდღეს არაშენებულა. რომი ერთდღეს არაშენებულა, ნუ გავიწყდებათ. სამი წელიწადია ეს ხელისუფლება, იმაში არის ქალაქის ხელმძღვანელობაში და სამ წელიწადს გაკეთდა ძალიან ბევრი, მაგრამ შეიძლება გვეთქვა რომ უფრო მეტის გაკეთება შეიძლება. კი ბატონო, ვისურვებდი რომ უფრო მეტი გაკეთებულიყოს მომავალ წლებში, ნამდვილად ალბათ ყოველას უნდა რომ ქალაქი იყოს ძალიან კარგი. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შეხვდებით. ნახვამდის.